ხტომები არის საჯარო და თუმცა არ შეიძლება რომ ხტომას დაესწროს ვინმე. მე ვარ საკრებულოს წევრი და მხოლოდ მე შემიძლია თუმცა საკრებულოს ხტომას დავესწრო და არა და საკრებულო არის წარმომადგენლობითი ორგანო, ყველა მოქალაქე შეუძლია რომ დაესწროს საჯაროა ეს ხტომები და აგერ მე მახავს პიროვნება რომელსაც სურვილი აქვს რომ დაესწროს საკრებულოს ხტომას და აუშვა მე შენობაში. ვარ ოცნების საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და მე როგორც მოქალაქე უფლება მაქვს რომ საჯარო არის ეგ და საჯარო უნდა დაესწროს საკრებულოს ხტომას და მოვედი ამის გულისათვის და არ მეშობენ. აი რა შეიძლება რა შეგეხოთ მე გთხოვთ ხოთ გასაგებად ხო ვიბზანეთ ძალიან ხოთ ვიბზანეთ ინტერვიუმი და როჩო ძალიან ხოთ ვიბზანეთ მე და როს არ ვიძლებ და აცხო არის მოქალაქე მოსული თუკას რაოდ ბატონო მოქალაქე არის მოსული რომელსაც სრული უფლება გასაგები უფლება აქვს რომ დაესროს ხტომას ძალიან ხოთ რატო არ შეუშვით ჩიგნი უკაც რა რატო არ შეუშვით არ გინდა და არ ვიშვით ვიბზანეთ არ გინდა თქვენ არ გინდა არის ასე თუ არ გინდა ნუ ასეთ წესია და არ ვიშვით კანონი ჩასწერი რატო არ შეიძლება და მე ეს არის